შევა ეს განახოთ ფულების ხატვა. ფულები როგორ იხატება? მაგ ფულები. ესა და ესა და ესა და ესა. ამდენი ფულია? 1 და 2 და 3 და 3 და 4. 4 ცალი ფული. დავიწყოთ ახლა ხატვა. დავიწყოთ ხატვა. ფულებს დავდებ აქ. დავიწყოთ. გასწავლეთ ბავშვი. ამას ხო დავდებ ამერიკა. აი ესე. დავიწყოთ ბავშვება. დავიწყოთ ახლა ხატვა. ფულებს უყურეთ ბავშვებო. ძნელიც არაა. ასე უნდა დახატოთ ბავშვებო. ესეთიც გამოგვივიდა. ეხლა მეორე დავიწყოთ. ცოტა სხვა ადგილას, თორე იგივე ადგილას არის. არ გამომივიდა ცოტა და ახაც ვიზაო. იქ აი ამ რამ არ გამომივიდა ესეც ასე მეორე ფულიც ხარდა. მესამე. ამოვატრიალებ და გამოვატრიალებ. ეთქოს. როგორი გამოვა? ბავშვებო, ყურეთ რა ლამაზია. ლამაზია. ეთქოს მართალი ფულია ბავშვებო. ამოდის. დავიწყებთ მეორეს. აით ბავშვებ. ესეთ. იგივე სხვა დავხატავთ ამას, აი ცოტა ესეთი. მეხუთე კაცილოს. დავიწყოთ ბავშვებ. გასწავლეთ ახლა თქვენ როგორი ხატებათ ფული. ესე უნდა ხო გითხარით. აი ცოტა აბა როგორი გამოვანახოთ. მართალი ფულია ბავშვებო. ფული და მოჩება. თუ მეორე ფულიც გვაქვს. არ ვიცი. უკუღმა გამომივიდა ფულის დადება ბავშვებო და მოუჩით ბავშვებო. სადა არის? ეხა თუ მოგეწონათ, შემოდით კომენტარებში.